იმა საით გაგიწევია ძმა? საღოლში. ფოკუსნიკის თითები, ასე ვერ იძამ მარტივად. დიმამ მიიღო ერთი თანამშრომელი ახალი კადრი ყავს დიმას. ცუდად რო ვარ, ცუდათა ვარ, წავედით. ქართლოზე ესე რო იყო პანაშვიძე, ეს დააფიქსირე რა. ასე ხო? არ დაიჯეროთ ბიჭებო, ჩვენ თან სულ სოფ ჭიქას ვერ ვაგდებინებთ ხოლმე ხედიდან. შესასვლელში აი ესეთი. რა შავი, სად ხარ? ქორწილში მივდივარ. სამწუხაროდ ჯალამბარს ვეღარ ვხმარობ. ბრმავ ბიჭო. ადგილი ვიპოვოთ სადმე და მოვტრიალდეთ. ცოტა უნდა. სულ ეგრე არა ვარ. ცოტა გვინდა, ცოტა. აუ, ეჯო! უკანად, უკანად. რამ უნდა გაიაროს, ვერაფერი ვერ გაიაროს. მივიდე. არა შანს, პროსტა წყლის ღრიალი ისმის რა. ეხა მოგვაყრის მოშნათ. ვაიმე რა ვქნათ, დედო, მოდი ხეებს მაინც მოვეფაროთ. აღარ ჩაღვიდე, აღარ ჩაღვიდე. აი ჩამოკიდებული არის და. არ გადაგიაროს, გაეცალე. გურო რა ვახარ ძმა? მთელი საღამო ფეხითა გაქვს გავლილი რამდენჯერ ხარ? არაფერიაო და გადაყირავებული არის მან. რა შეგვიშალა? ო! არა, აქვე ბუქსაობს, ხო იქ წვირი ჩამოვა. იქ წვირი ჩამოვა. ვაი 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 ჩემი კაი. ნადირი ხარ რა, ნადირი რა. ნელა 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 გიო. როგორ ხარ აჯი? საკაიფო რა. ხო მოხვდი მაინც საღოლში? გააჩერე გიო, გააჩერე! თუ მკითხავ ახლა კვირა საღამოს საღოლში უნდა გაატარო ეხლა. ხო აბა ეხლა. კარგად მოუჭერია მომჭერს. მაგარი მოჭერა აქვს. ესეც იწევა. დაბალი გუნი არა აქვს? წეღან საბურავი მოხვდა კბილებში. ვინ მოუჭირა ეხლა თქვი? ვინ მოუჭირა? ვინ მოუჭირა? თავი დაანებე ძმაო. გავუფრთხილდა. არა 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 არა. მოიტან გრძელი მომეც. მიაკ ჩაკუჩი უკვე. გრძელი მიაწოდე. გრძელი გირჩევნია? გრძელი მირჩევნია მოკლე არ გრძელი. მოიცა ჩავხსნა მოიცა. კარგია ბრატან შტურმანობა? ეს ყოფი ეს რომ იყოლო და ძმაო. ხო. რამდენი ცხენის ძალა გაქვს ბიჭო? რავი დაჭრა. ნაღდილი ობებია. სახე რა ექნება? ძალიან არ დაუჯერო პატროლი ყავს. ბრუნდებით უკან იოლი გზებით, მაგრამ რაღაცა იოლს ვერ ვხედავ რა. ესე იგი ერთი საბურავი რო გვიყენია, პატარა ზომა. შეხედე რამდენი რაღაცებია. დიმას მაინც ვერ აჯობე რა. არა დიმა იმინე დედა ღორივით არის. რანაირად უნდა ავიდეთ ეხლა ჩვენ აქ? შიგნიდან არის ტალახიანი? თოლი ხორსინგი არ მოვაწყე, მარა იყო რომ ამოვიდე ხე და გავბოდი რა. რას დადიხართ, სად დადიხართ, რა გინდათ? გიჟი რო იქნება. დავითა რო არ ამოსულიყო ეხაც იქ ვიქნებოდით. დავითა დაარჩილა. საბურავსო კბილებში მოვირტყავ, აი როგორ უნდა მოვირტყა აი. 40 40. მადლობა ღმერთს, მშვიდობიანი. ვიღაცამ კითხო შენ რო დილით თავი რამე სხვა არ მიარტყეო. მივარტყი, მაგრამ კეთი. ცოტათი ვდარდობ არაფერზე.